შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოება და საქართველოს როლი. 1 იანვრიდან ნახევარი წლის ვადით საქართველოს შავი ზღვის ეკონომიკური ორგანიზაციის თავმჯდომარეა. ბისეკის გენერალურ მდივანს თბილისში პრემიერ-მინისტრმა, საგარეო საქმეთა მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ უმასპინძლეს მაკუნა აბულაძე ვიზიტის შესახებ. შავი ზღვის რეგიონი გამოწვევებით სავსე ახალ გეოპოლიტიკურ მოცემულობაში და გლობალური დაინტერესების ეპიცენტრში. და მრთულ დროს კავკასიაში საქართველო რჩება სანდო და სტრატეგიულ პარტნიორად დანარჩენი მსოფლიოსთვის. ახლა ბისეკის თავმჯდომარე ქვეყნის სტატუსით მომდევნო 6 თვის განმავლობაში წევრ ქვეყნებთან ერთად ჩვენი ქვეყანა იზრუნებს შავი ზღვა გახდეს რეგიონში დამაკავშირებელი და არა გამყოფი. ქვეყნის პირველმა დიპლომატმა დახურულ კარს გამართულ შეხვედრაზე სტუმარს და უდასტურა მზაობა, რომ პროექტები, რომლებიც განხორციელდა და მომავალშიც იგეგმება, მაგალითად, შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელი, რკინიგზის სისტემის მოდერნიზაცია, აღმოსავლეთ-დასავლეთის ავტომაგისტრალის მშენებლობა თუ ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტი, იქნება გარანტი იმისა, რომ ევროპის საერთო კეთილდღეობაში საქართველო დიდ როლს ითამაშებს. გამოწვევებთან გამკლავების გზების ძიებასთან ერთად ჩვენ უნდა შევძლოთ იმ შესაძლებლობებზე მუშაობა, რაც არსებობს შავი ზღვის რეგიონში. საქართველოს სტრატეგიული მდებარეობა და ღია ეკონომიკური პოლიტიკა ქვეყანას ევროპისა და აზიის უალტერნატივო დაკავშირებადების უალტერნატივო კვანძად აქცევს. რთულ და მუდმივად ცვალებად გლობალურ გარემოში საქართველო ინარჩუნებს კონსტრუქციული და საიმედო პარტნიორის სტატუსს. ჩვენი ხედვა ეფუძნება დაკავშირებადობის გაძლიერებას, სადაც შუადერებანი არა მხოლოდ სატრანსპორტო მარშრუტია, არამედ უსაფრთხო, სწრაფი და ეფექტიანი ეკონომიკური ხიდი. შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა საქართველოს როლის მნიშვნელობა ორგანიზაციისა თუ რეგიონისთვის კარგად იცის. ამიტომ თბილისში ჩამოსული სტუმარი დარწმუნებულია, რომ შემდეგი 6 თვის განმავლობაში ჩვენი ქვეყანა გამოწვევებს შესაძლებლობად აქცევს. მადლობას ვუხდი საქართველოს იმ დიდი წვლილისთვის, რომელიც შეაქვს ჩვენი ორგანიზაციის ფუნქციონირებაში. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს წვლილი და საქართველოს თავმჯდომარეობის პერიოდში ჩვენ შევძლებთ კიდევ უფრო მეტი წინსვლის მიღწევას. კიდევ ერთხელ ვიტყვი, გამოვიყენებთ იმ შესაძლებლობებს, რომელსაც გვაძლევს ეს სერიოზული გამოწვევები. არსებულ პირობებში რეგიონული თანამშრომლობა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხდება და ამიტომ შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაცია არა მარტო ვალდებულია, არამედ შეუძლია კიდევ უფრო მეტი წინსვლა შეიტანოს ეკონომიკური თანამშრომლობის კონტექსტში მთელ რეგიონში. ბისეკის გენერალურმა მდივანმა საქართველოს სატრანზიტო ფუნქციასა და შუადერეფანში ჩვენი ქვეყნის საკვანძო როლზე პრემიერ-მინისტრთან გამართულ შეხვედრაზე ისაუბრა. მთავრობის მეთაურს აქვს მოლოდინი, რომ წინ თანამშრომლობის ახალი პერსპექტივებია, ხელისუფლების მიერ განხორციელებული მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები და არჩეული კურსი კი იმის წინაპირობა, რომ შავი ზღვის დაკავშირებადობის ფუნქცია სრულად ათვისებული იქნება. ლაზარ კომანესკუ ვიზიტის ფარგლებში შეხვდა ქვეყნის პირველ კანონმდებელსაც. სტუმარმა ასეთ რთულ დროს რეგიონული თანამშრომლობის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. ორგანიზაციის გენერალური მდივანი დარწმუნებულია, რომ საქართველო თავმჯდომარეობის პერიოდში სტრატეგიული მიზნების მიღწევაში თავის წვლილს შეიტანს. მომართულ გუნდში ამბობენ, რომ დროა ევრობიუროკრატიამ აბსურდული კრიტიკის ნაცვლად საქართველოს ისტორიული როლის მნიშვნელობა გაიაზროს, მით უფრო, როცა საუბარია შავი ზღვის რეგიონსა და ევროპა-აზიის დაკავშირებადობაზე, მშვიდობის პოლიტიკა და ეკონომიკური განვითარება ჩვენს ქვეყანას წინ დიდი გეგმები აქვს. მართალია, გალასმა მოიწვია შავი ზღვისთან დაკავშირებული შეხვედრა შუა აზიაში და საქართველო არ დაპატიჟა, მაგრამ გეოგრაფიას ვერაფერს ვერ უზავდა, ვერც გეოპოლიტიკას უზავ ვერაფერს. რა თქმა უნდა, ყველამ უნდა გაიაზროს, მათ შორის ევროკავშირმაც, რომ შავი ზღვის ქვეყნები და ეს გეოპოლიტიკური არეალი ერთ-ერთი მთავარი ძარღვია ეკონომიკური წარმატებებისათვის, თუნდაც ევროპისთვის თვითონ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი თავმჯდომარეობის პერიოდში მნიშვნელოვანი ცვლილებები იქნება. ერთი, რომ მშვიდობის დამყარების ნაწილში და მშვიდობის ხედვის ნაწილში ჩვენს რეგიონში, მეორე ეკონომიკური განვითარების კუთხით, დაკავშირებადობის კუთხით. მომდევნო 6 თვის განმავლობაში თავმჯდომარე ქვეყნის სტატუსით საქართველოს და მის ხელისუფლებას აქვს ამბიცია, რომ შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოებასა და განვითარებაში დიდ წვლილს შეიტანს.